dai se c'è, c'è molto qua, la masso, quella scena che nasce a voce, non si insieme, ammasso, quella scena. Again, that's what I lose. What seems to me, I'm my soul. Mi guardi, da mi guajar. Sumo down, me guarebi. Suta sheni, helebi. Dam huchota, dwalebi. Suta sheni. Hele bi, dam chuchoda, twale bi. Twale bi, ari chos twale bi. Tis krisale bi da, dalale bi. Kenish tini da chemi pane bi raukna. Tis marshin srom mezmane bi ushenon. Beraz ros mikne bi shenia. Sheniam cholod es pikre bi. Lamazi ti te bi, shet suli mi te bi. Chemi char, chemi char. Si kwarum spir de bi. Su kwalgan kolot vis marto sheni. Isem shen. Dai se uscè, c'è molto urba, mamma sua, quella scena che nasce a loss, non si insieme, mamma sua, quella scena che nasce a loss, non si insieme, mamma sua. Ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით. დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაზე მხიარული, ბედნიერი და ენერგიული გადაცემა მელომანი ეთერშია. როგორც ყოველთვის, დღესაც ძალიან მაგარი გადაცემა გველდება წინ, იმიტომ რომ ჩემი სტუმრები არიან ახალგაზრდა, ძალიან ნიჭიერი, ძალიან ენერგიული და ძალიან მხიარული მომღერლები. პირველი წყვილი, სალმე ბაკურაძე და ოთონ ემსაძე. აქეთ. აქ სიპირველი? დიახ, დიახ, დიახ. აახ, მოვედი. თქვენ არ ვიცი ყველაფერში გამოიმარჯვეთ, რაც კი შეიძლება და ნახოთ დღეს რას იზამ. რამე ბინიანი კონკურსი ხო არა? იქნება ყველაფერი. ბინიანია. ფულია. კი ბატონო. ჩვენი მეორე წყვილი. ანდრია გველესიანი და ლიზა ყენია. Go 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 go. ამასები, ნიჭიერები, კარგები, მაგრები, თავი, გამარჯობა. რაც გინდა სულო და გულო. და ჩვენი მესამე წყვილი, ანიკე ყვა და არჩილ ნიჟარაძე. ხო, დაიკავოთ ჩვენი ასკილი. თემით ალბათ რა კარგი გადაცემა გველოდება წინ, იმიტომ რომ მართლაც შესანიშნავი ექვსეული. ხშირად ვიმეორებ ამ სიტყვას, მაგრამ სულ შესანიშნავი ექვსეულები მყავს სტუმრად, ნაირნაირები. ასე რომ თქვენს რა თქმა უნდა შესანიშნავები, მაგრები და კარგები ხართ, შოუთაიმი ჩვენთან ერთად არის და არაფრის არ შეგეძლოთ. და მოკლედ გეტყვით წესებს, ხო? ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, თითო შედგება 4-4 ბუშტისგან. თითო ბუშტი მოგიტანთ რა თქმა უნდა რაღაც ქულას კონკრეტულს. ბახვაში იცით როგორ არის, რადგან არიცით რა შეიძლება მოგივიდეთ, შესაბამისად უფრო რთულია, თორემ რაღაც განსაკუთრებული სირთულის მელოდიები იქაც არის. შეიძლება ბახვა. მაშასე, თუ ვინ დაიწყებს თამაშს, ამაში ანიჩხეიძე დაგვეხმარება. ამ არაჩვეულებრივ ფეთქს განვიდე და უკრავს შემდეგ მელოდიას და თქვენაც შეიძლება სწრაფად უნდა გამოიცნოთ რას უკრავს ამ. დაჭერთ ხელს. ლიზა მოემზადა. დაჭი, დაჭი, ვიცი. ეგა. ჩემი ხატია სამშობლო სახარებ. Let's go! სორია! შესაბამისად ლიზა და ანდრია იწყებენ დღევანდელ მელომანს. მოდი დავიწყოთ ქართული ჰიტები. ქართული ჰიტები რატომაც არა? ქართული ჰიტები. ბუშტი? პირველი. პირველი. აჰა. თუნდაც.
Meshen ze pikri arastros mivatove Shesivaruli masavlet nazavedi tamtove Sismafoni khabra merekrepi Reyusavdeli tanazkeli Ай, самозадия. Даже дамачили. Просто да. Очень мартовый. Кида ехал рубас. Ануты. Э что, я роча гутлоса, ра? Моица, моица, рагаца гаижгера, сарма верси. Мартва. Ар хити сулико. Хити я картули ауцилеблат, ра. Сулико? Мартва сулико. А сулико хити. Сулико ги хити, ма сулико. Мартва. Chill.
songs to make a better day. So yes, I give it. There's a chance to make it. We're saving all our lives. It's true, we make a better day. Just you and me. Bravo! Gahe bo chemo, gahe.
რადიო, დი ამ გილაკის დაწერა. და მედალი საქართველოს. ამიგე, მაგრამ ვერ მასწავლეთ რა უკვე. ქართულ ჰიტს 90-იანს გავეთამაშე. კარგი. ქართული ჰიტები იყოს მეორე. მეორე ბუშტი. სუკუნძულია მაგერი მე. მოდი ჩავუშვათ საუნდტრეკი. ჩავუშვათ. თუ შეიძლება. ბუშტი ნომერი. ლაუნჩი. 1. 1 არა? მე 5-ამისლა.
არ დამღუპო. ველი ყავით, ხო? ჩვენ ვიყავით, იახ. აბა, რა სტრატეგიები შეიმუშავეს ლიზამ და ანდრი? საუნდტრეკი მესამე იყოს. საუნდტრეკები სადაც ძლიერ ძიარია. მესამე ლიზ მომწადე. ანი. ერთ ლოტიანი. საუნდტრეკია? აუ, არ მახსოვს მე. აი კიდე ჩამოდიან გოგოები, მეტი რა ვქვი. აუ, ვიცი, ის არა ქვია. ხაიმე, ჯაზი, ამბავი. მოიცა, ესა. მულენ. მულენ მუჟი. რუჟი ისა. ენდრე, რა, რა, რა. გუჯუ, გარდა ხიფი. ეგარი. დაიჯანა. ბავო, ვიცი, ვიცი. არა, ბავო, გოგოები გაი. გოგოები. გო. Let's go. ჩვენ ჩიკო და ანი ხო იყოს ბახვა თუ ქართული მაგრამ ბახვა უფრო რაღაც ძვირადღირებული ქულებია მართალი ხარშე ბახვა ზა არა რაღაც ამო გაწოზე წამოვიდნენ უფრო ძვირადღირებულია კი კი ბუშტი რა თქვით ბუშტი მე აი ქით თუ იზდება მე ოთხე იყოს მე ოთხე იზდება ალბათ ჩარა ჩარა ბახვა პირველი, მე გადავებით, კბილო, ჩვენო ძმაკაცო. აბა რა. ბახვა პირველი, ორივე თუ არ დამო. გადავხტი პირდა. ია, ბახვა ერთი. ესე არ თავდება ეს ბახვა. ხოიმე. ორი დარჩა. რა. რა. აი, დაიყო. იცი რა ქენი? ეხა ესე რომ ვერი იმას გასო, Requiem of Dream Theater. არა, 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 რა მოგა. არი განარი. We are the champions.
30 კულა დააყბათ მიზანს. 30 კულა გამოდო. მაგრამ არა. არა და რას ვამბობდი? ამათ უაკლებს რა არა ცოტა იგი ხო? ვიფიქრე რა მეფიქრე. ამათ უაკლებს რა ამბობდი? ბიო ბაბუშტი. ქართული ჰიტები მეოთხე. ქართული ჰიტები ბუშტი ნომერი 4 და ეს კარგად მიმღერეთ ბიშტემი. კარგად მომღერო. 60. ღმერთო აი რა არის ეს ტილო მთელ? მე შენი ნახვა მინდო დაქوارა შეკა. არა, რაცი. ჰიტი არის. დაიცერ, რა ჰიტია ეგეც. ყვავილების სახელი კი არა და ყვავილები. აჯეს თუდა თუდა. ყვავილების ნამქერი. აჯეს თქო. ნაბაბა. არა, არ ვერ. კარგი, მიმღერეთ მაინც მაშინ. მე მეონები. აი აბა. აი ეს როგორ უნდა იყო შენზე ალანიო მომწერეთ მალერ გაბედე არი ღავით ამიო ილალუილალანიო იყო შენზე ალანიო მომწერეთ მალერ გაბედე დამალე ძალამიო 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 ია კოკორა და ია კოკორა და ბრავო აი ვერავი ბრავო სიმღერის მერე ქულები ვერ არაუ ჩვენი ქულები ნელ-ნელა მიდის ხო პირველი ანუ პირველი ესე თუ გავაგზავნე დავრჩები თუ ფულო ხა პირველი ეტაპი პირველი ტური წარმატებით გადავახე ვეღარ ვაედავთ ყველა ძალიან წარმატებით ნულზე შეხვდები 20 და საომეს Yeah. გასაზეთია, გასაზე. 300 კილო აქვს და სანდრიას. აი სულ ერთი რაღაც ორი კილო გამოიწოდა. ანუ ნაცვლად 200 კილო. არ არის ცოტა, ყველაფერი, ყველაფერი. აი, მაგაც რომ გქონდა. ახლა კი